Ara ცნობი არის ფსიქოლოგია, რომელსაც როგორც ფსიქოანალიზი, ასევე განწყობის ფსიქოლოგიაც მიეკუთვნება, ერთმანეთს უკავშირებს სიზმარსა და მხატვრულ შემოქმედებას. Ამ შეკავშირების ძირითადი მიზეზი სიზმრისა და მხატვრული შემოქმედების პირდაპირი მიმართებაა ფანტაზიასთან, გრძნობათა სფეროსა და არაცნობიერ ფენომენებთან. Uzadis adreul naşromşi zili da sizmari. Garkol proidianul ideata miğeba da gaziarebats ki aysaha. Magrab tghzulebashi aseve gamoikveta avtoris sakutari, ganzqvavebuli pozitsiats. Sizmar saputsvat ara realizebuli ganzqobebi da funktsiobis tendentsia edeba. Shesavamisat mkhatruli shemokmedebisa da khelovnebis psikhologiur fundamentchits aghnishnuli fenomenebi unda dasakheldes. Განწყობის ფსიქოლოგიის პოზიციიდან მხატვრული შემოქმედებისა და ხელოვნების კვლევის მაგალით წარმოადგენს რევას ნათაძის ნაშრომი „სასცენო გარდასახვის ფსიქოლოგიური პრობლემა“, რომელიც კონკრეტულად ერთ საკითხს, სასცენო გარდასახვის პრობლემას უკავშირდება. ავტორმა საკითხი არამხოლოდ თეორიულად, არამედ ექსპერიმენტულადაც იკვლია. რევას ნათაძე აყალიბებს კვლევის საკითხს და მიუთითებს, რომ ისტორიულად იგი ყოველთვის ღიად რჩებოდა. იგულისხმება სასცენო გარდასახვის პრობლემა, რომელიც მსახიობის დუალური ორმაგი ბუნების, ან და მსახიობის პარადოქსის გამოვლინებად მიიჩნეოდა. Მსახიობის სასცენო მოქმედებასთან დაკავშირებით არსებობს ორი ტრადიციული და ერთმანეთის საპირისპირო პოზიცია, ეგრეთ წოდებული ემოციონალისტური და ინტელექტუალისტური ან იმიტაციის თეორიები. Სასცენო გარდასახვის ემოციონალისტური თეორია მიიჩნევს, რომ სასცენო გარდასახვას საფუძვლად როლის შესაბამის ემოციურ განცდა და გამოწვევა ედება. მაგალითად, თუ კი მსახიობი შექსპირის ოტელოს განასახიერებს, მან ოტელოს ემოციები უნდა გააცოცხლოს საკუთარ ფსიქიკაში. Სხვისი ანთება მხოლოდ მას შეუძლია, ვინც თვითონ სული სიღრმეში არ არის ცივი. Ეს არის ფრანცისკ ლანგის სიტყვები. ინტელექტუალისტური ან იმიტაციის თეორიის მიხედვით, სასცენო გარდასახვა მსახიობის გონების ცივ მუშაობასა და პროფესიულ ოსტატობას უკავშირდება. Მინდა მოვიყვანო დენი დიდროს სიტყვები: მსახიობის ცრემლები მისი ტვინიდან მომდინარეობენ. აღნიშნული თეორიების შესაბამისად, ტრადიციულად არსებობს ორი განსხვავებული ორიენტაციისა და სოფხედველობის თეატრი, ეგრეთ წოდებული განცდისა და წარმოდგენის თეატრები. Ორივე ტიპის თეატრს თავისი წარმომადგენლები და თაყვანისმცემლები ჰყავს, რომელთა შორის დავა და კამათიც ჩვეულ ამბადაა ქცეული. Რევას ნათაძის მიხედვით, სასცენო გარდასახვასა და მოქმედებას არაჩვეულებრივი გრძნობები, არამედ სრულიად განსხვავებული ბუნების განცდები უკავშირდება. Ამ თავისებურ განცდებს ავტორი ფრინავ ან არასერიოზულ გრძნობებს უწოდებს. ფრინავი გრძნობა გარკვეული რეალური მოქმედების გამოწვევის უნარს მოკლებულია და მხოლოდ სასცენო მოქმედების სივრცეში არსებობს. მსახიობი არამხოლოდ განიცდის სასცენო გმირის გრძნობებს, მაგალითად ოტელოს ეჭვებს, არამედ არ კარგავს რეალობის განცდასაც. მსახიობი მხოლოდ უკიდურეს და პათოლოგიურ შემთხვევებში შეიძლება სულად გაიგივდეს თავის გმირთან და რეალობის მიმართ არაადეკვატური გახდეს. Თეატრის ისტორიას მოეპოვება ასეთ შემთხვევათა რამდენიმე მაგალითი, მაგრამ ეს მხოლოდ გარკვეული მაგალითებია. ნათაძის შეხედულებათა მხოლოდ ერთეული მაგალითებია. რევას ნათაძის შეხედულებათა მიხედვით, მსახიობის მფრინავი გრძნობები გარკვეულ განწყობას უკავშირდება და მისგან მომდინარეობს. Ავტორი იხილავს განწყობის ფენომენს, როგორც ქცევის უშუალო საფუძველსა და მექანიზმს. იმისათვის, რათა მსახიობი გარდაისახოს, ცვლილება უნდა მოხდეს თვით მისი პიროვნების მთლიან შინაგან მდგომარეობაში. პიროვნება უნდა აეწყოს, მოიმართოს სხვაგვარად, ან ამ მობილიზაციის მდგომარეობას განწყობას უწოდებენ, დასძენს ავტორი. რევას ნათაძე აღნიშნავს, რომ განწყობა შეიძლება აღმოცენდეს როგორც უნებლიეთ იმპულსურად, არაცნობიერი მექანიზმების საფუძველზე, ასევე ნებისმიერადაც, ადამიანის აქტიური ცნობიერი ჩარების გზითაც. მაგრამ უკვე ჩამოყალიბებული განწყობა ქცევისა და ფსიქიკის არაცნობიერ ფუნდამენტად იქცევა და არაცნობიერად ახდენს ცნობიერების შინაარსებისა და
ქცევის წარმართვას. მსახიობი მომავალი ჯერ მხოლოდ წარმოსახული ან გააზრებული სიტუაციის შესატყვის განწყობას იმუშავებს. ესაა განწყობის შეგნებულად, ნებისმიერად და არა თავისით, იმპულსურად თუ არაცნობიერად შემუშავების ფორმა, რომელიც მსახიობის სასცენო მოქმედებისა და გარდასახვის ფსიქოლოგიურ მექანიზმად იქცევს.